Best Models și da sa modelos agento Catrini am gerat Batum se stumbra. Rata 24 decembers mini little teen Mr. and Miss Georgia Batumi. Oriatas 23 gamoevlina. Concursul este atrebam de monetile epsa de jurist Evrop Salon ma Queen's Beauty Lab ma umaspintla. Rumlistan putznebeli Elza Berice Gahlat. Unda aginiș nostrom saloni romelic ertivce și aertianem schoada schoamom sahurebeps. Concursul este ocru sponsori Gahlat. Ei, am improfabil să-l amestec de estetică centri, Queen's Beauty Lab, romelic Gahlat, Heondele, Mista, Mister Teenager, Batumi, Orientesos, da sami sunt ocru sponsori. Țalin Didi Madlova mi-a dat o hadu am estetică centri, roela peri ertivce și absolut roela procedura romelic Seheva. Kalis Mola, Stasio, mama Kacista, Didi Madlova, generalul director, Scalbaton, Elza Berice, romelic Gahlat, Cioni proiect este ocru sponsori, a se vedea scunit nazis și honize baze matecoleva, Tavent Trceulebi, da Țalin Didi Madlova mi-a dat o trausrulia, staff, sa se vede, Robert Cioni, Smart Scholar, jurist, Kaul Amazes, Andelianu Varskinloba, vizajul absolut tot oala procedura. Acceptar de matan, nu-i mărteva și, da, minda, tels și măcume de bicicul, susurul țarmă de bebida, dam de gheahale cele mi-o lucrăm. Compania Queen's Beauty Gahlat, Mister da Miss Teenageri, Batumi Orieta Soza Samitli Socro Sponsori, compania Saheli, Didi Madloba Minda Gada Uhado, compania Best Models, da sa agento Catrins. Concursul generalului sponsoris SK Collectionist, dam puznebeli Sopio Kahadze, jurist Evrepșori Sihop. Relicșim minda mi-o lucrăm, dam de gheșoba Ahadze, Sruliet Sakartvelos, შემდეგ მინდა გადავხადო მათ დიდი მადლობა Best Models ასეთი ლამაზი საღამოს ჩატარებისთვის და მინდა ულევი წარმატება უსურვო თითოეულ მონაწილეს. Ღონისძიება Redison Blue Batumში გაიმართა. ჟიურიმ გამარჯვებულები სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიებში გამოავლინა. Miss Teenageri Linda Tsivadze გახდა. Miss Teenageri Batumi 23 Linda Tsivadze. Little Mister-ის ტიტული დაჩი აბესლამიძეს ხვდა წილად. Little Miss სესილი ნაკაშიძე, Mini Miss ნატალი ჩხეიძე, Mini Mister კი თომა ხოზრევანიძე გახდნენ. Მე გამარჯვა პირველ კატეგორიაში. Მადლობა ყველას, ყველაფრისთვის და უღმესი მადლობა ჟიურს. Მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ გავიმარჯვე. Best Models მაწლის შემაჯამებელ შოუზე სხვადასხვა ქალაქებიდან გამარჯვებულები, ნომინანტები და რჩეულები მოიწვია. ისინი სამახსოვრო სიგელებითა და საჩუქრებით დასაჩუქრდნენ. მათ ბრენდ ანასტასიას კოლექცია წარადგინეს. Როგორც უკვე მოგეხსენებათ, 2023 წელს გამოვაცხადეთ სხვადასხვა საკუთრივ კატეგორიაში მისები და მისტერები და წლემდელი წელი დახურა ბათუმის რეგიონმა ყველა სუსურებ წარმატებებს. Უღრმესი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ ეკატერინემ გალობლიშვილს, ბატონ კახიხაბეიშვილს დღევანდელი დღის ესე დაორგანიზებისათვის და მინდა რომ ყველა კონკურსს უსურვო ულევი წარმატება ჩემთვის. Ძალიან დიდი ბედნიერება რომ ამ ტიტულით მე დღეს ვიჯექი ჟიურის წევრად და გამოვა ვინეთ სხვადასხვა საკუთრივ კატეგორიაში გამარჯვებულები. დღეს ნამდვილად არაჩვეულებრივი საღამო შედგა, Best Models საღამო. აღთავანებული ვარ კონკურსანტებით, ძალიან მაგარი ბავშვები გამოვიდნენ, ყავდა ჩემი რჩეული, ჩემმა რჩეულმა გაიმარჯვა, ძალიან ბედნიერი ვარ. Უსურვებ ყველას წარმატებებს, დიდ სიყვარულს და 2024 წელს უფრო მეტ წარმატებას. Სამოდელო სააგენტო კატრინი არაერთ ექსკლუზივს ფლობს ჩაატაროს ესეთ ის ფესტივალი, სამოდელო კონკურსი, თუ სილამაზის კონკურსი. Ერთ-ერთი გახლავთ Mini Little Teen Georgia. Ამ კონკურსის ფარგლებში დღეს გაიმართა ბათუმში შესარჩევი ტური და მე მინდა კახის მივულოცო წარმატება, ნამდვილად არეჩოლებრივი ორგანიზებული იყო დღევანდელი საღამო. Concursul შემდეგ stumrebs karaoke Mario Mumaspintsla, romlis damputznebelia Ruslan Abeslamidze. Karaoke Marioshi chamosulma stumrebma Gia Nikoladzem, Veriko Turashvilma, Markos Metrevelma da Tika Jamburiam 90-ianebis sagamo gamartes. Ერთ-ერთი სროლიაც საქართველოს ულოცავ დამდეგშობა ახალ წელს 2023 იყო ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი, ძალიან ბევრი სიახლეების და სიახლეების ძიება შევიყავით როგორც ჩემი კომპანია, ასევე ის ყველა ჩემი გუნდის წევრი. ეხლა ვიმყოფებით კარაოკე მარიოში, რომელიც გახლავთ დღევანდელი პროექტის ოქროს სპონსორი, წინას ახლავთ ესე საჩუქარი გაუკეთეთ ჩვენთან მომწანებულ თითოეულ სტუმარს. მე მინდა წარმატებები უსურვო ამ კომპანიას, მე გახლავართ კარაოკე მარიოს მენეჯერი უკვე მესამე წელია და ძალიან დიდი სიყვარული გამაჩნია ამ ობიექტის მიმართ და მოგეხსენებათ რომ ბუნებრივია ჩემთვის ძალიან ნაცნობია ეს სფერო, დიდი ხანი ბევრი წლებია უკვე წარმოადგენ ამ სფეროს და მე მინდა რომ წარმატებები უსურვო მარიოს და დიდი მადლობა სპონსორობისთვის დღევანდელი მის და Mister Teenageri Batumi 2023 ხარდაჭერისთვის.